რატომ მიზახით ურთიერთობებზე თქო? იმიტომ რომ ადამიანების უმრავლესობის ყველაზე დიდი პრობლემა არის ურთიერთობები და ურთიერთობები დალოგებული არა მარტო რომანტიკული. ზოგადად ადამიანის ურთიერთობები როცა დალოგებული, ბევრად ყველაფერი უკეთმელი ჩვენ ცხოვრებაში. ხო, ყველაზე მნიშვნელოვანია რა, იმიტომ რომ ეგ ტიპები ვართ რეალურად ურთიერთობა, ურთიერთობა რა, სოციალური არსებები. ანუ უფრო ხო ტიპები, რომლებიც ჯგუფურად გადავრჩით. ურთიერთობებზე ვილაპარაკოთ. ისე გადაწყდა რა, აქ ვიბაზრეთ ტიპებმა და გადაწყდა რომ ურთიერთობებზე ვილაპარაკოთ. ხო და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცაა ურთიერთობა, იმიტომ რომ ეგ ტიპები ვართ რაღაცნაირად რა ტრაიბ, გენგი კი არა, ტომის წევრები ვართ, ისე ტომის წევრები ვართ და გვჭირდება ჯანსაღი ურთიერთობები. ან გვჭირდება უბრალოდ ადამიანთან ერთად ყოფნა. ჯანსაღი ურთიერთობები მე დახვეწილი ფორმა არის უკვე ამის, ხო. მაგრამ არ გამოგდის. ბევრი პრობლემები. მარტო რომ გადავრჩეთ? მოკლედ, გადარჩენის იქეთ ჩვენი ორგანიზმის მე არ დამაქ რა, არ დამყავს უბრალოდ. არც მე, მაგრამ რაღაცნაირად ხო არ გქონია რომ პროსტა სოციალიზაცია მოგდომებია. ეგეც გადარჩენიდან მოდის? კი, ყველაფერი მოდის ჩემთვის, ჩემი აზრით, გადარჩენიდან. ყველაფრის საფუძველი და ფუნდამენტი არის გადარჩენა. რაღაცა საჭიროება და ამ შემთხვევაში გადარჩენა იქ საჭიროება. არ ვიცი, ლოგიკურიც არის რაღაც მაშინ. არაფერი რო ჩაუყვეთ, მოკლედ აუცილებლად მივალთ, რომ საბოლოოდ გეშინია მარტოობის იმიტომ გეშინია, რომ ვერ გადარჩები. ხო. და მე მაგაზე არის სოციალიზაცია, კლუბში წასვლა, მუსიკის მოსმენა, მეგობრების ნახვა, სამოგზაუროს წასვლა, ყველაფერი ჩემთვის მაგაზე. თუმცა ყველაფერი შეიძლება ისე აკეთო, რომ ეგეთი ფორმა არ ქონდეს, ნაკლოვანებიდან არ შვებოდე და გადარჩენიდან არ შვებოდე. ეს კი. და რეალურად მაგაზე იქნება დღეს ეს პოდკასტი, არის. ორი მხარე, ვთქვათ, ურთიერთობების, საიდან გაქვს ურთიერთობა, გადარჩენიდან თუ მიმღებლობიდან. მიმღებლობა ხო, მიმღებლობა იმის რაც არის რა, რომ შენ მარტო ხარ, რეალურად მარტო ტიპი ხარ. ემოციურ დონეზე ვამბობ. ეგეც ემოციურ დონეზე მარტო ტიპი ხარ. სადღაც არ ხარ მარტო ტიპი, იმიტომ რომ იბადები ბავშვობიდან, შენ დედა შენია და შენი მშობლები, შენი ემოციების თან ბავშვობაში იმენა გჭირდება. ეხლა აღარ გჭირდება, იმიტომ რომ შენ შეგიძლია რაღაცების გაკეთება, მაგრამ ბავშვობაში თუ ვინმე არ იქნება ამ შემთხვევაში მშობელი, დედა ან მამა, ან ვიღაც ვინ ჩვენზე იზრუნებს, მართლა მოკვდები. ეგრეა კი. მაკედანაც არის შორს რო არ წავიდეთ და ევოლუციას რო არ გავყვეთ და ტრაიბს და რაღაცას აქვე არის, ბავშვობაში გჭირდებოდა თუ ვინმე ბავშვობაში იმიტომ გჭირდება რომ ევოლუციურად ეგრევე. ბავშვობაში იმიტომ გჭირდება რომ მოკვდები თუ არ გაჭმევს ან ემოციურ რაღაც საპორტს არ მოგცემს დაშმარებას. შეხება, მოფერებას მნიშვნელოვანია ვინ იქნები მომავალში. მაგაზე მგონი გველაპარაკია რაღაც ცდაც ჩაატარეს. ეგრევე გაყოფილი ბავშვი. არ იმენა ადამიანზე ჩაატარეს. ადამიანზე. აჭმევდნენ ორიოს ერთნაირად. ერთს მშობელი ან ვიღაც ყავდა ვინც ან იხუტებდა ან ესე კონტაქტს ამყარებდა მეორეს არა და რომელსაც არ ყავდათ იმის მიუხედავად რომ ნიუტრალებს ერთ და იგივეს იღებდნენ უფრო დეპრესიულები თუ რაღაცნაირები და ზოგი მოკვდა ვაფშე გადაწყვიტეს რომ აღარ არისო საჭირო ცოცხალი რო არის რაც თები მაგაზე ძალიან საინტერესო მეც მახსოვს რაღაცა ეხა ვერ ვიხსენებ უბრალოდ. მაგრამ ეგ უეჭვალია რომ ბავშვირდება ნერვული სისტემის რეგულატორი სხვა ადამიანი პატარა როა თვითონ ვერ შეგვიძლია რა. საბოლოოდ ვიზრდებით ეგრე. და გვჭირდება სულ ნერვული სისტემის რეგულატორები. ადამიანები ირგვლივ. მაგრამ ეგ კორეგულაცია ხო შეგვიძლია, ეგ მართლა მუშაობს. რომ აი შენ თუ ძალიან ინგშეს ხარ და მე თუ ძალიან მოდუნებული ვარ,
რომც არაფერი არ გითხრა და შენთან რო იყო, ადვილი არის შენი ნერვული სისტემისთვის, რომ ჩემსაზე გადმოვიდეს. ანუ მოდონდეს ეგეც. კი, ოღონდ ეგ არ არის ერთადერთი გზა რა, შენ მარტო შეგიძლია რა, ანუ შენ დამოუკიდებლად შეგიძლია შენი ნერვული სისტემის რეგულაცია და არ გჭირდება არავინ, რო გადარჩე მოკლედ რა. ანუ უკვე ზრდასრულობაში. ხო, ანუ არ გჭირდება რაღაცნაირად სიყვარული გარედან. არ გჭირდება აღიარება გარედან. Yes. არ გჭირდება რაღაცა ეს ნიკულების დაწერა გარედან იმისთვის, რომ შენ იყო კმარი შენ თავთან რა. კმარი, საუსი, ხო, ესე თქვა. ანუ მთელი პრობლემა ტოქსიკური ან ურთიერთობების ვერ გამოსვლის არის, რომ ადამიანები საჭიროებიდან, ანუ თვით გადარჩენიდან უკავშირდებით ერთმანეთს. და საბოლოოდ, ის რასაც შეიძლება სიყვარულს ან მეგობრობას ან რაღაცებს ეძახდნენ ადამიანები იყოს, საჭიროება გადარჩენის. აი, ჩემს ირგვლივ რა, მაგალითად, ძალიან ბევრი ურთიერთობა ინგრევა დღეს და რაღაცა ეს თითქოს უკვე რაღაცნაირად წინასწარაც იცი რა, ვიღაცები ერთად არიან, ძალიან მიყვარს ეს. მე შორიდან ერთ შეხედვით. ხო და აი ძალიან მიყვარს და ძალიან გადაგები მთელი ცხოვრება მასთან იქნები და რაღაცები, თითქოს მალევე რაღაც ერთ წელში, ორ წელში, იმენა ტრიგერი არის. სამ წელში ინგრევა, აი თან რაც უფრო აი ძალიან მიყვარს და გადამეტებულია ეგ გამოხატულება, მით უფრო მალე ინგრევა. ეგ ურთიერთობა. ეგ არის მნიშვნელოვანი დასაკვირვებელი, რატოა ეგრე. საბოლოოდ არის, რომ აი ესე ზოგადად რო ვთქვა, არის ბავშვობა ისევ რა. რა ტრამვები გვაქვს მიღებული ბავშვობაში, რა რწმენები გვაქვს კონდიშენინგის თქმა. ხო, აი მაგალითად კაცების შემთხვევაში ძირითადად ურთიერთობებს იმიტომ იწყებენ, რომ თავიანთი კაცობა დაამტკიცონ. ანუ და კაცისთვის, მამრობითი სქესისთვის კაცობის დამტკიცება არის გადარჩენის იგივე ტოლფასი რა. Okay. ანუ ამ ფორმაში ხარ, აი ეს ფორმა არის რაც შენ ამ ფორმით უნდა ინტეგრირდე ამ ტრაიბში, ანუ ტომში. ხო, გენგში და თუ შენ ამ ფორმას ვერ განამტკიცებ, ესე იგი საკმარისი არ ხარ. ესე იგი საკმარისი არ ხარ. წინაზეც ვამბობდით რა, რომ ორნაირად შეიძლება გამოვლინდეს რა. ერთი ის რომ წყარო იყოს ეს იმისთვის რომ შენი რეალობა დაგაჯეროს, შენი ნაცნობი მდგომარეობა დაგაჯეროს, რომ არ ხარ საკმარისი და სულ იმის მტკიცებაში იყო. ხო, ზოგადად სულ პროექციებს ვაკეთებთ ადამიანებზე. განსაკუთრებით აი love relationship-ებზეც რაღაც წარმოდგენა გვაქვს ადამიანზე და მე თუ არ მართლდება და რაღაც შემთხვევაში და უმეტეს შემთხვევაში ალბათ არ მართლდება, რაღაცა გვინდა რომ შეიცვალოს ან შევცვალოთ ან რაღაც. შევცვალოთ, ხო. იმიტომ რომ ისეთი იყოს, როგორც მე მჭირდება რომ იყოს. როგორც მე პროექცირებ, ხო. ეს როგორცაც მე ვხედავ. ეგ არის ასე რომ ვთქვათ, ალბათ ყალბი სიყვარული, ის რასაც ეს მიზიდულობა ეს რასაც ადამიანი თქვი, ხო. მიზიდულობა, რასაც აი აღგზნება, აღტკინება, რაღაცა ეს ჰორმონალურიც თუნდაც რომ შენი ნერვული სისტემა თulis რომ აი აქ რაღაცა არის ნაცნობი. safe არის. აი ეგეც წინაზე ვაპარაკობდით, მე გეუბნებოდი რომ რაღაც ტრიგერებთან ხვდებით თქო, თავისი თქო, ჩვენი ტანი ეგრეა თქო, თუ ნერვული სისტემა თქო, რომ თვითონ ხდება იგივე სიტუაციებში, რომ ისევ გათრიგერდეს და ოღონდ შენ ამბობდი იმიტომ რომ ანუ ეგ დაიხილოს. არა, ხო და მე მაგით არ შვება მაგას რა. მე მაინც კიდე რა. იმდროს ფიქრობდი და გამახსენდა მაგალითი კი არა და რატო იყო ეგრე ვარ კიდე ახლა შენი ნერვული სისტემა ცდილობს გამუდმებით რომ იყოს ნაცნობ გარემოში, ანუ კომფორტში, ის რაც იცის. სადაც უკვე გადარჩა და გამოუვიდა. ფიქრობდი. აბა რატო აი სიტყვაზე თუ გეუბნები მაგას. ანუ შენი ნერვული სისტემა. ხო და მე ხა მაგას არ ვამბობ, იმენა ტრიგერთან მოხდროს არ ვამბობ. აი რატო ხდება მაშინ რომ თუ წევარ და ბოლომდე ვდუნდები, თუნდაც იყოს ეგ ან sound healing-ისას ან ნებისმიერ რაღაცის და წევარ და ბოლომდე ვდუნდები, რატო ამოდის იგივე ემოციები, რაც ჩემ ტანში არის. და რაც არ ინტეგრირებულა. თუ ის მართალი არ არის, რასაც მე ვამბობ. Yes! ვერ გავიგე რა თქმა უნდა, მაგრამ მართლა თავიდან ამიხსენი, ხო? ანუ უпростоრად ვერ დავაკავშირე ერთმანეთთან, თორე თუ გავიგე. კონკრეტული ტრიგერი როცა ხდება, ოკეი, გასაგებია რომ შეიძლება ნაცნობ სივრცეში რაღაც ნაცნობი შენთვის რაც არის იქ ხდები.
თუ რაღაცა ეგ. ნაცნობი. სადაც გონიერ თუ არაფერი გარე მატრიგერებელი არ არის, არც ფიქრით არ ვითრიგერებ, არც არაფერს ვიხსენებ, რომ გავთრიგერებ. პროსტო წევარ და სულ მოვდუნდი. რაც ჩემში დაგროვებული ემოციები არის, ეგენი ხო ამოდის, ტრიგერდება თავის. ამოდის რა მაგ დროს თუ სხეულს ფიზიკურად ადუნებ. წინააღმდეგ თუ აღარ არის, მე რაც მანამდე ჩაჭყლეტილი მაქვს და განდევნილი, ეგენი იწყებენ ამოსვლას ამან არის სულ, პროსტა არ მოდის შენამდე. და ეგ რა მე რატო ამბობ მაგას ვერ მაგას იმიტომ ამბობ რომ სულ აქ თქო ჩვენ თავს თუ ნერვულ სისტემას ეგ ის რომ სულ თავისით მიიწევს ხო მაგისკენ რომ რაც ხო maybe I'm wrong არ ვიცი რა მას არ მაქვს მაგას ანუ ეგ რო რაღაცნაირად შინაგანი ის გვაქვს რაღაცნაირად აი გზის გავკვლევის ინტუიცია დავარქვა და შეიძლება მაგრამ აი მანდ არ მივდივარ რა ჩემთვის რაღაცნაირად მარტივია რაღაცნაირად რა მარტივია ეგ მექანიზმი რაღაცები გვაქვს მაგას წმენები ტრავმები შიშები ემოციები რომელიც არ გვინდა ვიგრძნოთ და თვითონ ეგ არ გრძნობა არის ჩვენი რეალობის კონსტრუქცია რა მიხვდი რა ვთქვი კარგად ანუ არ გრძნობის პროცესი არის რომ მე რაღაც კონკრეტულ გას უგავბივარ და ეგრე ვაშენებ ჩემ რეალობას. მე არ გრძნობ მაგათ რაღაც კონკრეტულ მატრიგერებს ამ ტრიგერთან არ მოხვდები. მაგათად რა სოციალური რაღაც გზით თუ მაქვს ნაკლებად გავა სოციუმში. ან რაღაც კონკრეტული თუ მატრიგერებს ნაკლებად მოხვდები იმასთან, ხო? ან შეიძლება პირიქით ხვდები იმასთან რა და ეგეც მაგის ნაწილი, ანუ ორივენაირად ანუ მარტო გაქცევა არ არის რა. შეიძლება აი ეგ გაყინვა იყოს შიგნით, რა გაჭედილობა იყოს ერთ რაღაცაში რა, იმიტომ რომ ვერ აღწევ თავს კომფორტ, რაც არ უნდა აი ცუდი იყოს, ტოქსიკური იყოს ურთიერთობა და მანდ იყო გაჭედილი. იცი თეორიულად ფსიქოლოგთან მიხვალ, იმასთან მიხვალ, მეგობრები გეუბნებიან, ის გეუბნება, ეს გეუბნება, მაგრამ ვერ ანებებ თავს. იმიტომ რომ შენ ნერვულ სისტემა არის რაღაც ციკლში, რომელიც ციკლის დარღვევაც მისთვის არის მომაკვდინებელი რა. ანუ გინდა რომ სულ იყო მაგ, ანუ შენთვის ნაცნობია, მანდ გადარჩი, მანდ ირჩე. შენ იტანჯები ტირი, ყვირი თუ რა შვები, ეგ არ არის მნიშვნელოვანი მისთვის. თავდაცვითაც ხო არის. თვითონ ეგ ტკივილი, ტირილი, აი ეს გამოვლინებები, რაც თქვა ტოქსიკურ ურთიერთობას აქვს. ეგ მთლიანობაში არის თავდაცვის მექანიზმი რა. ანუ ეგ არის მთლიანად ეგ არის ნაცნობი გარემო, რაშიც უნდა იყო. მოკლედ ძალიან ბევრი მნიშვნელობა აქვს ადამიანებისთვის რა ამ სიყვარულს რა ზოგი რაღაც პეპლოს ეძახის. რა დამომცირებლად ამ სიყვარულს რა. ხო, აი ცოტა ეგრე ვარ მაგ იმის მიმართ რა. იმიტომ რომ რაღაც attachment სიყვარულს გულისხმობ თუ რაღაც ეგეც. ხო, ძირითადად ეგეთი არის გავრცელებული რა. ანუ რასაც სიყვარულს ეძახიან, ეგ არის მიჯაჭვულობა ადამიანების საჭიროების გამო. ერთმანეთის ტრიგერების. საჭიროების გამო. ხო, საჭიროების გამო. თან არ მომწონს ეგ საჭიროების გამო. არ ვიცი რა არ მომწონს, მაგრამ რაღაც თვალები მომეჭვდა საჭიროების გამოზე. ნუ აი გადარჩენისთვის რომ ჭირდება ვიღაც, ან რაღაც საიფ გადარჩენა ან მატერიალური ან მე არ ვარ კმარი საკუთარ თავთან. მარტო ვერ გადავრჩები, ვერ უკმაყოფილდები, ვერ ვიღებ ჩემ თავს. ვიღაცას თუ გავალ ქუჩაში მაგალითად და ვიღაც ამეტყვის რა ლამაზი ხარ, მხოლოდ მაშინ მგრძნობ ჩემ თავს, რა კარგი ვარ. რა კარგი ვარ, ვარ საერთოდ, ანუ მოკლედ ქულების და ანუ ნიშნების დაწერის სამყაროში ვცხოვრობ. Instagram-ის ლაიქიდან დაწყებული თუ მაგარი ვარდაც ის წყარო არის Instagram-ის ლაიქები. სამყარო არის ჩვენი სარკე, რაშიც ვიხედებით და მხოლოდ მაშინ ვიცით რომ ვართ. ცუდ შემთხვევას ვამბობ. როცა შენი თავის მიმღებლობა არ გაქვს. და აი ნამდვილი სიყვარული არის, როცა გარეთ არ გჭირდება ჩახედვა, სარკეში არ გჭირდება ჩახედვა და მიმღებელი ხარ ყველაფრის. თუნდაც იმის, რომ შეცდომა დაუშვა, თუნდაც იმის, რომ როგორიც ხარ, მთელი შენი კონსტრუქცია ადამიანური როგორიც არის, მაგას იღებ. და მიმღებლობაში გულისხმობ, რომ მოკვდავიც ხარ რა, რომ ეს ხეული ბერდება, რომ შეიძლება ლამაზი არ ხარ და ეგ სილამაზეც რითი არის განსაზღვრული, ეგეც ის არის, ხო?
მოკლედ მიმღებლობა გაქვს იმის რაც არის, რაც ხარ ეხლა აქ რა, როგორიც ხარ. შენი შეცდომებით, შენი ესეთი განსხვავებით, შენი ფინანსური მდგომარეობით, შენი განათლებით თუ ვიცი. მაგას გულისხმობ, მიმღებლობა არის წინააღმდეგობის არ ქონა. შენ თავი ეს ვერ იგზამ, რომ მე მივიღე არ მუშაობ. ანუ შენ თავი გიყვარს იმდენად და იღებ იმდენად, მაგის თქმა მინდა რომ რამდენადაც იცნობ მას. ანუ მთელი ამბავი არის რომ წახვიდე და ნახო შენ თავი. რაღაც ეს მუშაობს, რომ მაცადე ხოლმე რომ გავიკო და ბოლომდე დარეგისტრირე და შენ თავში და გასაგები იყოს. ხო და რაღაც თქვია, ბოლოს რა თქვი, რაც თქვი მაგის წინადადება. ეგ არ მახსოვს. და რაღაც უნდა მეთქვა მაგას. ხო რა და ერთადერთი ჭეშმარიტი სიყვარული ადამიანებმა უნდა დავიწყოს საკუთარ თავისგან რა. ანუ თუ მე ნახე ტოქსიკურ ურთიერთობაში პირველად შეიძლება ვარ მარტო ჩემ თავთან. თითქოს გარემოსთან ვარ რა, თითქოს რაღაც ურთიერთობები არ გამომდის რა და თითქოს რაღაც აი ტოქსიკურ ურთიერთობაში ხშირად ხვდები და სულ იმას ვაბრალებ, სხვას ვაბრალებ გარემოს, მაგრამ პირველი მე ვარ ჩემ თავთან. მე რსტობი არიან პროსტო გარე ტოქსიკური ვარ. გამაღიზიანებლები და მაჩვენებლები. ვერ ხედავ მაგას, იმიტომ რომ შენ იმასაც ვერ ხედავ, რომ შენ თავთან ტოქსიკური ურთიერთობაში ხარ. ეს შენ თავი გჭირდება მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაც კმაყოფილება მოგიტანოს. რაღაც სიამოვნება მოგიტანოს, ბედნიერება მოგიტანოს. ანუ აი ესეთი რაღაცებისთვის გჭირდება და იყენებ აი ესეთი რაღაცებისთვის რა. და საჭიროების გამო რო იყენებ შენ თავს რა. აი მაგალითად თუ კარგად არ გამოიყურები რაღაცნაირად. აი თუ მაგალითად სიამოვნებას აი თუ ვერ მოგზაურობ, თუ რაღაც წარმატებას ვერ მიაღწიე, თუ რაღაც აი თუ დეპრესიაში ხარ, მაშინ ტოქსიკური ხარ შენ თავთან რა. წინააღმდეგობაში ხარ რაღაცას. ანუ შენ თავთან ტოქსიკურს ვეძახ. შესაბამისად, მარტო მაშინ გიყვარს შენი თავი და მარტო მაშინ ხარ კარგად და მარტო მაშინ ხარ, როცა რაღაც ბენეფიტებს გაძლევს შენი ეს ფორმა და სხეული და ცხოვრება. შესაბამისად, მარტო მაშინ აღიარებ მაგას და მარტო იმას თვლი კარგ ცხოვრებად რა, მაგის თქმა. ანუ ტოქსიკურობა იწყება პირველად ჩვენ თავიდან რა, არასად გარეთ. ანუ თუ არ ხარ ტოქსიკური შეგნით, გარეთას არ ხარ რანაირად. მოკლედ, სადამდეს ვარ მე თავისუფალი, სადამდეს ვიღებ ჩემ თავს, სადამდეს მიყვარს ჩემი თავი, ესე რომ ვთქვათ, ეგ არის ჩემი მდგომარეობა. მაგ მდგომარეობაში ვარ. სიყვარულის, მიმღებლობის, თავისუფლების მდგომარეობაში. ჩემთვის კავშირი არის ადამიანთან მაშინ, როცა ის ადამიანი საკუთარი თავის მიმღებლობის აი ამ საფუძვლზეა. და აი აქ შევხვდებით და გადავიკვეთებით რა. როცა მე ეს ადამიანი არ მჭირდება არაფერში. უბრალოდ არის ისეთი როგორიც არის და უბრალოდ ვარ. ანუ შენ საკმარისი ხარ და პროსტო ერთად ვარ დასწორებ. ნებისმიერ ურთიერთობაში ეგ არის რა. ანუ არ ჭირდება რაღაც. მაგრამ მაინც ისენი არის. მაინც ხო არის რაღაც ფილტრები მაინც გაგრიდაც არჩევ, რა შეიძლება ბევრი ადამიანთან გისწორდებოდეს ეგრე და ბევრი ადამიანის state-იან შინაგანი მდგომარეობა ან რაღაც ემთხოვდეს შენსთან და რეზონირებდეს შენთან, მაგრამ მაინც ამ სიტყვაზე 100 ადამიანი რო ავიღოთ ეგეთი, მაგრამ ამ 100-დან 100 ხო არ მოგეწონება ეგრე რომ რაღაც კონდეს. ხო და რატო გონია რომ რაღაც უეჭველი ვიღაცასთან მაგას ვერ ვამბობ რა თავის თავში რა რომ მე უფრო იმის განსხვავება მინდა ეხლა რომ ცოტა აი რა სხვაობა როგორ დაუმეგობრდე, როგორ დაუახლოვდეთ ადამიანებს თითქოს აი ეგრე. არა, უფრო სხვაობა გათქმევინო პროსტა ეგრე connective relationships და თუნდაც love relationships შორის რა რაღაც სხვაობა ხო არის ან არის შენთვის რამე სხვაობა თუ არა? მან რაღაცნაირად flow-ია რა. სადაც რაღაც effort-ი, ანუ სადაც რაღაც ძალისხმევის ჩადება არ გიწევს რა. რაღაცნაირად შენ ხო მიმღებლობაში ხარ შენ თავთან. ისეთია როგორიც არის რა. ანუ დანებდი მიიღე ეგ არის. რაღაცნაირად როგორი გემოვნებაც გაქვს, რაღაცნაირად აღიარე რა და არ არის შენი გემოვნება თქვა გამ პირობებული ეხლა რა სიტყვის სოციუმი თქვათ რა. მაგით არა, მაგრამ შენი გემოვნება სულ არ გამ პირობებული. შენი არა, გამ პირობებული არის ხო, მაგრამ კი, მაგრამ თუ ეს მე ხელს არ მიშლის და თუ რაღაც ჩემი მაგალითად სექსუალური გემოვნება ვთქვათ რა, ვიცი რომ განპირობებულია, ჩემი ორიენტაციაც ვიცი რომ განპირობებულია ვთქვათ. მაგრამ it's okay-ა, მე ვიღებ ამ ჩემ თავს ესეც რა, ხო ხტები, ანუ დაუნებდი და ეხლა რა უფრო cool იქნება, ან რა უფრო კულტურისთვის მისაღები, მაგას არ უშვები. ანუ მიმღებლობას, სიყვარულს მაგას გულისხმობ ჩემ თავთან.
ხვდები, როგორც აი გემოვნება, თქვათ, როგორი იყოს პარტნიორი ჩემი, თქვათ რა. ანუ, ოკეი, მე მიუღებული მაქვს და აღონ მარტო მაგით კი არ იმავშობი, რა ქვია, უკავშირდები ადამიანს, არამედ იმით, რომ ისიც შეიძლება ვიზუალურად მომწონდეს ადამიანი, მაგრამ არ იყოს იმ თავისუფლების ან თავისთავად ისე არ იყოს იმ სიხშირეზე, ესე რომ ვთქვათ, არ იყოს. იმ ფრეკვენციაზე. იმ ხო რა, იმ დონეზე არ იყოს, რა, დონეზეს მაგალითად არ მომწონს ეგ რაღაცნაირი. ესეთი. მაშინ მითხარი, აქ ჩამოვწეროთ სიტყვები. გადახსნა ის ხო რა. არა, შეიძლება მე არ ვიყო რა და ნახე რა, თუ მოკლედ თუ საჭიროებიდან არ ხარ რა, ანუ არ ეძებ რაღაცებს რა, არ ეძებ პარტნიორებს, არ ეძებ რაღაცებს. ხო რა, არ ეძებ გადარჩე რა და არ მისდევ რაღაცებს. უბრალოდ ხარ შენ მდგომარეობაში, შენ ამდენადაც იღებ შენ თავს და ვიღაცები ჩდებიან აქ რა, ვიღაცებთან ახლოს მეგობრდები, იმიტომ რომ საერთო ინტერესები გაქვთ ცხოვრების აი ამ მონაკვეთში ვთქვათ, რაღაც გაისაუბრებ და ერთნაირი გემოვნება გაქვთ თუნდაც რა, მაგრამ აი თითქოს შენ თავის მიმღებლობის დონეზე ხარ ერთ დონეზე რა, ვთქვათ რა. ან არ ხართ ერთ დონეზე რაღაცნაირად, ან ის არის უფრო სხვაგან, შენ უფრო სხვაგან. ვინმეზე მეტია თქვა, არ ვამბობ რა. არა, მიგია ეგრე გისვა. ხო. ესეთი ძეგლი გისვა. ხო და მთელი ამბავი არის ეგ რა და ეგ მდგომარეობა უკვე განსაზღვრავს იმას, რომ მე რაღაც კონკრეტული გემოვნებაც მაქვს. არ ვიცი, პარტნიორის, ყოლის თუ არ ვიცი, ქალის თუ კაცის როგორი უნდა იყოს, რა არის შემთხვევით სექსუალური რაღაცნაირად, მაგრამ არ განსაზღვრავს ჩემ იმას რა, მოკლედ რა, გადაწყვეტილებას. ან მაგის გამო არ ვიჭერ ურთიერთობას, რა ვიზუალის გამო მხოლოდ რა, ხდები რის თქმა მინდა და უბრალოდ თუ კავშირიც არის, თუ მე გემოვნებაც არის, ეგ არის რა, მეჩ მორჩა. ანუ არა, ხო. ანუ რამდენიმე ლეველზე საბოლოოდ მე მგონი მივხვდი რაც მიპასუხე თუ მიპასუხე ამდენ. ხო, ანუ შენ გაინტერესებდა რომ სიყვარული რა განსხვავება იყო შენთვის რაღაც პროსტა მეგობრულ და ლავრინე relationship-ში შორის ან ხო, ეგ ურთიერთობა თავის თავში ვერ იქნება რა ტოქსიკური რა. ანუ რა ურთიერთობა? აი ეგ მიმღებლურობიდან ამ ფულობიდან არა ტოქსიკურობა რა შუაში. არ ისე ვამბობ რა, უფრო თავიდან, უფრო ტოქსიკურობიდან მოვდიოდის რაღაცნაირად რა. ოკეი. ხო და ეგ არის რა, ჩემი აზრით, რომ პირველი რაც ყველაფერი რა, ანუ არ შემიძლია ვიგრძნო სხვა ადამიანს რამე. ეგ შენი სიტყვებია. შენი ციტატა. მიაწერე ყოველდღიურად. არ შემიძლია სხვა ადამიანზე ვიგრძნო რამე, თუ იმას ჩემ თავზე არ ვგრძნობ რა. ოკეი. ახლა სიგრძნები თქოს, ეს მინდა რომ COVID სტრიქონად გავიდეს. და არ შემიძლია რაღაცნაირად მივიღო სხვა ადამიანი, თუ ჩემ თავს არ ვიღებ. ან მივიღებ სხვა ადამიანს იმ დონეზე, რა დონეზეც, ვთქვათ, მაგის შესაძლებლობა მაქვს საკუთარ თავთან. Yes. შესაბამისად მთელი დისკომფორტები და რაღაც მიუღებლობები და პრობლემები მოდის საკუთარი თავის მიუღებლობიდან ურთიერთობებშიც რა. ანუ მე თუ მეგობარი მყავს რაღაცნაირად და მე რაღაც მიუღებლობა მაქვს ჩემ თავთან და რაღაც არ მომწონს ჩემ თავში, ვცდილობ რომ მაგასაც პროექციებს აკეთებ. ისეთ რაღაცებზე. ხო რა, რაღაც ძირითადად ის რაღაცებზე ტრიგერდები, რაც შენში ისეც არის, პროსტა ამ შემთხვევაში ეს შენ კონკრეტულად მაგალითი რა. აქ შენ, ოკეი. აი რაღაც წqins მე და შენ ვართ მეგობრები და რაღაც წqins შენგან რა. წqins შენგან და ამაზე ვერ გელაპარაკები ვთქვათ რა. იმიტომ რომ ამაზე რო დაგელაპარაკო გონია რომ იმხელა ცუდი რეაქცია გექნება, ისეთი ცუდია ეს, რომ არ გაყენებ მაგ მდგომარეობაში რა. და საბოლოოდ რა, ეს შენზე კი არ არის რა, მე მგონია ეგ, იმიტომ რომ მე რო ვინმე ეგრე ანუ ეგრე რომ მოვიქცე, ანუ შენ რო ეგრე გითხრას, ანუ მე რო ეგრე მოვქცეულიყავი, ანუ ეგ ნაწილი ჩემ თავში არის მიუღებელი რა, რომ მე ესე რომ მოვიქცე
ძალიან ცუდია რა ვთქვათ რა და შესაბამისად შენ რო ვთქვათ ეგრე მოიქეცი რაღაც ბევრი მიზეზის გამო რა მაგრამ ეგ ვიგრძენი ჩემ თავზე რა ანუ მაგრამ ესე ვერ ხვდები რაღაც არ მომწონს არ ვიღებ ცუდია მაბრაზებს ტანში რაღაც მემართება რა იმიტომ რომ მე ეგრე არ მოვიქცეოდი რა მე ეგეთი არ ვიქნებოდი ესე როგორ მოიქცა აზზე ხარ ეს რა გააკეთა და რაღაცა რეალურად ხო ეგ არის შენ ის ნაწილი რომელსაც არ ხვდები არ იღებ არ შეხვედრებ ხარ და ბრაზდები რა თორე ეგ რო გადამუშავებული კონდეს უბრალოდ მიიღებ ნეიტრალურად მაგ რაღაცას და მიხვდები რა დაიწყებ გამოხატავ თუ რამე არ მოგწონს კონკრეტული მარტივად ჯერ მიიღებ რა მაგას რა ჯერ მიიღებ მაგას მიიღებამდე იგრძნობ და ვარქოთ მოდი იმიტომ რომ მიიღებას ისე თქვი ხარ რომ თითქოს მართლა აქტი არ და ეს აქტი არა ნახე ნეიტრალური იქნები ხვდები ანუ რაღაცა შენ ცუდი გამიკეთე შენ თუ ცუდი გამიკეთე და ჩემში ამას ტრიგერი არ აქვს ანუ ჩემ არაფერს არ მაგზნობინებს თქვათ ანუ ნეიტრალური ვიქნები რა ანუ არ მექნება რაღაც ემოციური ტანჯვა რა მაგის მიმართ. შეიძლება ცოტა კონდეს, მაგრამ არა იმხელა როგორც არ იყო ეგეთი რეაქტიული კი. მაგრამ არ ლაპარაკობ და არ გრძნობ და მე არ ლაპარაკობ, უფრო არის იწევს სამაგიეროდ. ხო და არ ლაპარაკობ იმიტომ რომ მაგას ვამბობდი, არ ლაპარაკობ იმიტომ რომ გეშინია რა, ანუ შენ რო ვინმე მეგრე მოგექცე, ანუ შენ ეგრე იმიტომ არ იქცევი. რომ შენ არ მოგექცეს ეგრევე? არა, აგარ თქვი წაღან თუ სხვა რაღაც. ხო, შენი თავისგან გარბი ხარ, მაგის თქმა მინდოდა. აი, თავიდან თქვი? ცოტა რთულად ვამბობთ ახლა რა, ჩემი აზრით. კაი, make it simple. აი მაგ ბოდიში რა. აი ძალიან მინდა ჩავაყვე ხო ეს. მიდი. რა ის არის? აი ძალიან ხშირად არის რომ იმიტომ შეიძლება არ ეუნებოდა იმის ის გაქვს რომ ახლა აი შეიძლება ისეთი მნიშვნელოვანი არ არის ხა ეს ყველაფერი რა რომ ხა ამაზე ვიკამათოს და ამ მსგავსად დამშორდეს თუ რაღაცა და არ დავკარგოთ. კი, კაი, სწორი შენიშვნა რა. ხო, სწორი იყო რომ ეგეც რა, შიში დაკარგვის. რომ მე ჩემ პოზიციას არ დავაფიქსირებ, იმიტომ რომ დამშორდეს და მე ვერ გადავრჩები. ხო. ნუ ეგ კიდე ქოვით ხო, ვერ დამშორდა. ნუ მეგობრებო. საბოლოოდ ეგ არა, მაინც ეგ ზუსტად ეგ იწევს მე დაგროვებას ამ რაღაცის და მე ამონთხევას ერთიანად და ეგ დაგროვება და ამონთხევა არის გაკრას ტოქსიკური რა. იზრდება რა. და მე ხო და ძალიან დიდია და მე უკვე ყველაფერი გაღიზიანებს და მიკრო დეტალი შეიძლება რომ ზის ეს ადამიანი გაღიზიანებს, რომ სუნთქავს გაღიზიანებს და ვაფშე სხვა რაღაც კონს და მაგაზე გაასხადოს. კი, ყველაფერი გაღიზიანებს, მაგრამ და ესე რომ თავს ესხმე, მე ისიც ან თავს იცავს, ან ისიც თავს გასხმევს და საბოლოოდ ხო რაღაც ჩხუბი არის ორ მხრივ ეგეთი. საბოლოოდ ხო, ნუ მთელი ამბავი ის არის, რომ ვეძებოთ პრობლემები ჩვენ თავში. ანუ არ არსებობს რა გარეთ მაგის თქმა მინდა პრობლემა რა. რეალურად სამყარო არის, ანუ გარეთ ხდება მოვლენები რა. შეიძლება რაღაც წინააღმდეგობები, მაგალითად რაღაცები, თქვათ, გასაკეთებელი ან რაღაც სამსახური უნდა იშოვო, ისწავლო, განათლება მიიღო, საკვების ფული ქონდეს, რაღაც თავი გადაირჩინო და ბევრი რაღაც. ეს არის რაღაცნაირი მოვლენები, მაგრამ შენ საიდან უყურებ ამას, საიდან აღიქვა? რამდენად ტანჯველია შენთვის. ეს არის მხოლოდ შენი პრობლემა, მხოლოდ შენი აღქმა რა. მხოლოდ შენი სუბიექტური განპირობებიდან გამომდინარე, თქო, მაგრამ აი განპირობებიდან გამომდინარე ლინზიდან ხედვა. კი. სათვალიდან. შესაბამისად ხო რა, ურთიერთობებშიც რა, ადამიანი ვიქცევიან ისე როგორც იქცევიან, ამიტომ თუ იმიტომ ჩვეულებრივ მოვლენა, მაგრამ შენ თუ გტკივა, ეს მხოლოდ შენ თავზეა რა, მაგის თქმა მინდოდა. შენ თავზეა, შენ რასაც გრძნობ, ეგ არის შენი ფილტრი. და მე მაგის გადაკეთებას თუ ვცდილობთ ასევე რა. ანუ აი ადამიანების შეცვლას რა ვიწყებთ რა. ხო. იმიტომ რომ ჩემ პროექციას რომ მოერგოს, იცი არ ერგები ჩემ პროექციას, შეიძლება რომ ეს აღერქნა. აი პროექცია კაი იქნება რომ ახსნა ასკოლის რეალი პროექცია. რაც ჩვენში საკუთარ თავში ჩავგამდევნეთ ან ჩავჭყლიდეთ. ჩავპრესეთ. და ხედავ იმას სარკეში. ხო, სხვა ადამიანი აპროვოცირებს მაგას.
ანუ რაც ჩემ თავში მიუღებელი არის და ამაზე გაცნობიერებული არ მაქვს, ან გაცნობიერებული მაქვს, მაგრამ ძალით მაქვს გადაგდებული. არ მინდა რომ ვიგრძნო ეს, მე სხვა ადამიანი მიტრიგერებს ამას. ხო და მე ბევრი რაღაც შეიძლება იყოს, მაგალითად შეიძლება რაღაც კონკრეტული ქცევა იყოს, რაც შენში რაღაც გაღიზიანებას იწვევდეს, ან ჩაცმის სტილი იყოს, ან ლაპარაკის სტილი იყოს, ან აზროვნება შეიძლება იყოს, როგორც არის რა ნებისმიერ რაღაც, რაც შენში ძლიერ ემოციას იწვევს, ოღონდ ეს ემოცია არის არა შესაბამისი გარემოსთან. ხო, შენ მიმართ არ არის რა, ეხლა შენ რო ვიღაც მოვიდეს და გეჩხუბოს ან რაღაც შეიძლება გათრიგერდე მაგაზე, მაგრამ ეს არ არის, პროსტ თავისთვის რო რაღაც საკეთებს ადამიანი და შენ რო უყურებ და რაღაც გაღიზიანებს ან რაღაცას იწვევს ძლიერს, ხო, ეგ არის პროექტი. ხო, მე მაგალითად თუნდაც შენს რო გითხრა, საერთოდ თუ ეხლა ნუ მართლა თავს არ გესხმის ადამიანი და რაღაც თავდასხმა. არა, შენს რო გითხრა, პროსტ გასაგები რო ყოფილიყო მაგით ოფრო. აი, შენს რო რაღაცნაირად გითხრას და შენში რაღაცნაირად თუ შენთან კომანდი ვიღაც გიყვირის თუნდაც რა, რაღაცნაირად გეჩხუბება, თუ შენში რაღაცას იწვევს შიშს, ან რაიმე ემოციას რა, ეგეც შენ თავზეა რა, ანუ შენში ხდება რაღაც, ან შენ გაქვს თორე დანარჩენ შემთხვევაში სულ ნეიტრალურად ხვდები მაგას რა, ანუ რაღაც არის და ცემ ეხა პასუხს. ანუ რაღაცნაირად ან გაერიდები მარტივად, ან თუ ჩათვლი რომ პასუხი გაცემ პასუხს, ან წახვალ დაიხურავ ქუს და ერიდები აღარ ნახავ არასდროს რა ადამიანს რა და მაგიტო ამბობ რა, ანუ ჯანსაღი, ანუ შენ ჯანსაღი ურთიერთობა თავის თავშივე გამორიცხავს, სწორი ნათქვამია თუ რა არ ვიცი რა, ანუ ჯანსაღი ურთიერთობა, ჯანსაღი შენი თავი თავის თავშივე გამორიცხავს ტოქს, ანუ ტოქსიკურ ადამიანთან არ დაკავშირდები. როგორც კი ხედავ, ხო, რომც დაკავშირდა რა, რომც გქონდეთ ეს რამ შეხება, არ ვაიბობთ ერთად რა, თუ რა. მაგრამ იმის თქმა მინდა რა, საბოლოო ბეჭედი რო დავსვა, სიყვარული თავის თავშივე არ არის, ნამდვილი სიყვარული ჩემთვის თავის თავშივე გამორიცხავს ტოქსიკურობას რა. თუ ანუ სიყვარული არასდროს ვერ შეუძლია სიყვარულს გახდეს ტოქსიკური რა, ნამდვილ სიყვარულს. ოკეი. ანუ იქ რო ეხლა მე შეგცვალე და შენ შემცვალე და ეხლა წლები გავიდა და რაღაც. არა, ხანდო სიყვარულს როგორც მიმღებლობაზე მიმღებლობაზე რო ვაპარაკო, ანუ გაშვების მიმღებლობაც მნიშვნელოვანია რა. ანუ მარტივად შემიძლია უშენოდ ყოფნა რა. იმიტომ რომ სადამტკივნეული არის, მაგრამ მაინც ხო. ხო და ნახე რა, არა, თუ მტკივნეული არის, მაშინ არ გაქვს საკუთარი თავი ბოლომდე გაგებული. არა, ეგეც არ გვაქვს. რაღაცნაირად ვინმე აი შენ ძალიან ისეთი ანახლებენ რაღაც რომ მოკვდება, გლოვის პერიოდი სულ აქ ან თუნდაც ბრეიქაპის მერე რაღაც დონეზე სულ გაქვს რა. იმენ გლოვის პერიოდი გაქვს. გინდა არ გინდა, ეგრე. მაგრამ ნახე პოტენციალში არსებობს, რომ სრულიად ნეიტრალური. ხო, ანუ ეგრევე მიიღე რეალობა, გააგრძელა ცხოვრება. რასაც ვერ შეძლო. არა, ნახე, გასაგები არის ეგრე. კი, მაგრამ მაინც გაქვს ეგ პერიოდი, ეგრე არ ქრება თავის რა ხან მე მივიღე და წინააღმდეგობა არ მაქვს ამასთან, იგი მას არ ნიშნავს, რომ თვითონ ეს გლოვის პერიოდი აღარ არის. საკმარისად არ ხარ დანებებული მაშინ რა. I wouldn't say so. ხა ძალიან ისე მეწინააღმდეგები რა. რაღაცნაირად. ანუ თუ შენში რაღაც ემოცია, ანუ ემოციები, ტკივილი, ტანჯვა, სევდა, რაღაცები არის, რაღაც დონეზე არ გაქვს შენი თავი მიღებული. ანუ მაინც გეშინია, მაინც რაღაცნაირად განიცდი. მორჩა არ გაქვს მიღებული იმ დონეზე. შეიძლება მეტწილად გაქვს. არა, მაინც გონია, ხო, არ შეიძლება. მაგრამ თუ არის, აი თუ ნახე რა, აი ახლა გიშვებ რა, მაგალითად თუ არც მე და შენ პარტნიორები, ანუ მეგობრები და ხვდებით რომ რაღაც აუ ხვდები ერთი, ნუ ასნო ერთს აქვს მიჯეჭულობა, მეორე ასნობიერებს რომ უკვე სხვა და სხვაგან ვართ, რაღაცნაირად და იცი ნამდვილად რომ აქ ამ ურთიერთობაში ეს ფორმა აღარ იქნება მისაღები ურთიერთობის რა. ვერ შეიცვლება რაღაცები. მორჩავსო, მიიღე და ანუ წახვედი, გიყვარს ეს ადამიანი. მაინც ექნება მაგას პოსტ პერიოდი. ნახე რა, ეხლა შემეუნები ძალიან კონკრეტულ რაღაცას რა, აი კონკრეტულ გამო. შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანში მაინც ქონდეს ნაკლებად ზოგს მაღლა, მაგრამ მე გეუნები სრულად შეგიძლია რომ ბოლომდე დანებდე რა. და არ გქონდეს არაფერი. ვინც არ უნდა მოკვდეს შენ თვალწინ თუ რაც არ უნდა მოხდეს რა, მიიღე რეალობა, გააგრძელა. მიუღებლობა არის ეგ.
სადღაც ეჭიდავები, არ იღებ, არ გინდა. იმენა სრული მიმღებლობით წოლილ ვარ ემოციასთან, მაგრამ ეგრევე არ მოსჩენილა რაღაც პერიოდი სანამ არ გავიდა, მანამდე იყო. და რამდენჯერმე თან არაერთხელ. ხო, მაგრამ ემოცია უკვე იყო და თვითონ თუ ემოცია იყო, მაგას გიხსნე რა, რომ ეგ უკვე აღარ არის მიმღებლობა იმ დონეზე. თუ ემოცია არის უკვე, ეგ ემოცია არის რა, წინააღმდეგობის გაწევა, რეზისტენსი რაღაცასთან. თავის თავშივე ეგ არის. ვერ ვიტყოდი მაგას, რომ ყველაფერზე რეზისტენსის გაწევა წინააღმდეგობა. მაშინ ემოციები არ ნებისმიერ ემოციას ეზგზნობ ყველაფერი წინააღმდეგობაა? საბოლოოდ კი. No, არ მოყოლი. კი, ემოცია და არა შეგრძნება. What's the difference? ეგეც გითხარი. შეგრძნებების მიმართ რეაქცია არის ემოცია რა. უკვე იდენტიფიცირება ფორმის მიცემა, სახელის დარქმევა არის ემოცია. პლუს ფიქრები და რაღაცა მე ხო. ნუ feeling-ია, ემოცია რა, რაღაც ჰორმონალური რაღაცეები რა, ქიმია იცვლება, რაღაც შიშის დრო სხვა ხდება, ვთქვათ, სიხარულის დრო სხვა ხდება. მაშინ ემოციები. გზამკვლევია ერთგვარი რა. ერთ რაღაცას ვიკითხე, შენ უნდა გკითხო ერთ რაღაცა. ის რა, მე გეთანხმები, რომ ყველა პონჩი არსებობს რა, ეგ და იცი რა არის ჩემი აზრით, ემოცია შეიძლება არ გქონდეს. ანუ რაღაც, მაგრამ შეგრძნება ხომ მაინც გექნება. შეგრძნებები. კი, ნახე რა, კი. შეგრძნება კი არ გექნება. აი მაგალითად მოვლენები ხდება და ამ მოვლენებს ვიღებთ და ვიგებთ შეგრძნებებით რა. ხედვით, ყნოსვით, შეხებით. ცოტა გამოვყოფდი ხედვას, ყნოსვას, სენსორი, მაგ სენსორი ინფორმაციას გამოვყოფდი ემოციებს, რასაც ვეძახით, მაგ სენსორი ინფორმაციას, იმიტომ რომ ცოტა განსხვავებულია. ნახე რა, კი, სენსორი ინფორმაცია არის პირველ წყარო, ანუ პირველადი. სენსორული ინფორმაცია შემოდის. გადის გზებს, რაღაც ნეირონულ გზებს, ტვინში გადის რაღაც საფეხურებს, რაღაც სასურველად ან არასასურველად ყალიბდება უკვე, ხვდები? საფრთხეთ ან უსაფრთხოდ, თუ საფრთხეა, უკვე ეგ სხვა პროცესები ხდება და შესაბამისი ემოციები ჩნდება და ეს ემოციები იმიტომ ჩნდება, რომ გეშინოდეს და შენ გაიქცე, ხვდები? ანუ რეაქცია მაგიტო არის. თუ ეგრე ანატომიურად გავშალ. ანუ რაღაცი ოვერსტიმულაცია მოხდა, მაგალითად, ჭარბი სტიმულაცია შემოვიდა შენში, გაიარა გზები, გადაწყდა რაღაც ტვინის დამოვიწყდა რომელი უბანია. ხო, გადაწყდა ტვინში, რომ ეს არის საფრთხე, წარსული გამოცდილებით, ან უბრალოდ ჭარბი სტიმულაციის გამო. გადაწყდა, გადაეგზავნა ინფორმაცია მაგუბნის სახელის დამოვიწყდა სხვა უბანს. ქართულად მიხსნა. კიდევ ფართულად შეგიძლია, მაგრამ ანატომიურად ხსნი რაღაცას. ანუ შემოდის პირველ წყარო არის, ანუ ინფორმაცია, გარეგანი ინფორმაცია, სულ რაღაც ინფორმაცია. ჩვენ შეგვიძლია შევიგრძნოთ, შევეხოთ, დავინახოთ, შევყნოსოთ, კიდევ შეგვიძლია. გავიგოთ. აი, ამათი ეს არის პირველ წყარო რა. აქედან შემოსული ინფორმაცია მაგალითად სიტყვებით რაღაც პონჩი ეგ არის რა. პირველ წყარო სენსორული ან ხმა გავიგე. რო გავიგე, მაგალითად გშორდები მეუნები რა. გშორდები მეუნები რა. აი ეს გშორდები რო ჩვენთვის უკვე გშორდებია, მაგამდე ძალიან ბევრ ელექტრო პროცესს გადის რა. ჩვენ სანამ აი გშორდების მნიშვნელობა მიენიჭება. და უკვე რო გშორდები არის ეს რა, რაღაც მნიშვნელობის უსაფრთხო არის. კი არა და საფრთხე არის ეს გშორდები. იმიტომ შენი რეაქცია კი არა და ანუ გშორდები თუ არის ჩემთვის საფრთხე, მაგალითად, ისეთ stage-ში ვარ, მიუღებლობის, ისეთ კონდიციაში. თუ გშორდები ჩემთვის არის, მე შენ თუ მჭირდები, შენ თუ ჩემთვის დაცვის მექანიზმი ხარ. თუ გშორდების მეუნები, ჩემთვის ეგრევე აი ეს ინფორმაცია გადადის როგორც საფრთხე. ხვდები? საფრთხე რო გადადის, აი მან ჩნდება ემოცია. ჯერ რეგისტრირდება როგორც საფრთხეა ეს.
და ეს საფრთხე იწვევს კონკრეტული რაღაცების გაღიზიანებას, რომ შენ იგრძნო შიში და რაღაც მსგავსი რაღაც. მარტო შიში ხო არის შეიძლება ბრაზი. ნუ ეხლა შიშს ვამბობს, რაღაცები. ბრაზი შიშის მიქსი. ისე იძახი რომ საბოლოოდ ისე გამოდის, ან მე ვიგებ შეიძლება ეგრე არ ვიცი, მაგრამ საბოლოოდ ისე გამოდის, რომ ემოციები როგორ ცუდი არის ეგ. რაღაც ეგრე ამბობ. არა, არ ვამბობ ეგრე. და თუ ვაფშე არ გზნობ, რაღაც კაია. არა, ეგრე არ ვამბობ. რაღაც დონეზე ცუდია კი. რაღაც დონეზე ცუდია ემოციები. ემოციები გმართავენ, ცუდია. რო გმართავენ რა შუაში რო გმართავენ. აბა მაშინ ნახე. გადაწყვეტილებებს რატომ არ მიიღებ გადაწყვეტილებებს ისა ემოციების გარეშე? შეგრძნა ხა მაინც და მაინც ნუ ჩახტები ამ შეგრძნებები და რაც გენდა. სიამოვნება და უსიამოვნება. არა მარტო აი თუნდაც რაღაცას თუ დანაშაული შეგრძნება არ გაქვს რაღაცას ისეც ვერ მიხვდები რა შეიძლება არ უნდა ქნა. მიხვდი თუ დებილურად თქვი. მივხვდი კი. ანუ რაღაც ისეთი რო არ უნდა ქნა, რაც არ უნდა ქნა, მაგას ვერ მიხვდები. ოღონ რაღაც პერსპექტივაში. ანუ რაღაც ადამიანისთვის, რაღაც მდგომარეობის ადამიანისთვის. როგორი რა მდგომარეობის ადამიანის რას გულს ხო? აი რაღაც ადამიანს რაღაც ტიპისა განვითარების თუ ყველას ჭირდება ჩემი აზრით. თუ არაფერს არ იგრძნობ, რაღაცნაირი ხარ რა. ChatGPT ხარ თუ რაღაც. მართლა. არა აზრი არ აქვს რაღაცებს როგორ აზრია, პროსტა ინფორმაციული ხარ, აზრი არ აქვს. არც ბრაზდები ან ვინმემ რაღაც ისეთი რო ქნას, რაც არ უნდა ქნას, მაგას რეაქცია არ გაქვს. ნახე რა, აი ცოტა კარგად რო ვთქვათ რა, მე ვამბობ რას კონკრეტულად. თუ შენ გრძნობ შეგრძნებას რაღაცას, ეს იწვევს შიშს და ეს შიში არის განგრძობადი და შენ ხარ ამაში გაჭედილი შიში, ეგ არის პრობლემა ჩემთვის. შიში არის ჩემთვის, ნახე რა, შიში არის ჩემთვის თავდაცვის მექანიზმი, რომელიც რაღაცნაირად ეხა რომ მოდის მანქანა და მეჯახება, მაგიტო გაქვს ხო რა, ჩემი რაღაც სიფრთხე და პირველი იმპულსი, მაგრამ გავიწიე, გადავიდი გზის იქით, გაიარა ამან და მივიღე რეალობა, ვთქვათ, რომ ესეა მორჩა და რეგულირდა ჩემი ნერვული სისტემა, დაბალანსდა და წავედი, გავაგზავნე ცხოვრება რა. და ჩვენ იმაზე კამათობდით ახლა, რომ ვიღაც რო გშორდება, ვთქვათ რა, შეიძლება მათ იგრძნო დისკომფორტი რაღაც, აი როგორც მანქანა გეტაკება იმ წამში, იმ მომენტში, მაგრამ ძმა გრძელია რა, ხო, მაგრამ ნახე, მაგას გიხსნი, თუ გრძელია, მაშინ შენ ხარ წინააღმდეგობის გაწევაში იმაზე, რაც არის, მაგის თქმა მინდა. ნუ და მეთახვები. ანუ ძალიან მარტივია, თუ შენ ემოციას გრძნობ, ხო, აი, კაროჩე, ხარ დიდი ხანი გაჭედილი საფრთხეში. მორჩა. ანუ საფრთხის მდგომარეობაში ხარ. წინააღმდეგობ არარეზისტენტულად ვყოფილ ვარ რაღაც პერიოდი, ამ შეგრძნებას გრძნობდი, არ ვიტანჯებოდი, პროსტა ამ შეგრძნებას გრძნობდი და ვიცოდი რომ გრძნობდი, ჩემში იყო რაღაც პერიოდი. იმენა რაღაც პერიოდი. ანუ ნახე, აი, უკვე თავის სიტყვაშივე ის არის, თუ არარეზისტენსული ხარ, ეგ შეგრძნება არ არის. მერე შეიძლება დანებდე და აღარ იყოს. თავიდან. ანუ იგივე სიტყვებით არ მინდა. ნახე რა, ისე ურთიერთობაში გშორდება ვიღაც, დაგშორდა ადამიანი და ამბობ რომ რაღაც შეგრძნება მაქვს, რაც დიდი ხანი გრძელდება, ერთი კვირა, ორი კვირა, სამი კვირა. ანუ უკვე ეგვე აღარ რეზისტენსია ეგ თავის-თავში მაგას გიხსნი. ანუ რაღაც მოვლენის მიმართ გაქვს მიუღებლობა, არ გინდა რომ ესე იყოს და გრძნობ მაგას. მარტივია. შენი სხეული და ის არის რაღაცას მიჩვეული. რა მნიშვნელობა აქვს? რა მნიშვნელობა? მარტო მაგიტო გიჭირს რომ ვიღაცა მე ვიქნებ 100%. პროსტა მე მგონი სადაცდების. ნახე, ეხლა მაგალითად მაგ კარგად მანქანაზე რა. ვიყავიო ეგრე, ანუ ნახე, რაღაც დრო ჭირდებაო რო იძახი. ამ შეიძლება იძახი რომ ვიღაცა დაგშორდი, ვიხდა იმ წამსვე
ბიჭო, ხო, მიიღე რეალობა. ნახე, არა შეიძლება იყოს, როგორც ნახე, ბიჭო, დამიყვირე, აი მაგალითად დამიყვირე შენ. შევწბი. დამიყვირე და შეყვარებული შორდება ერთ-ერთი რა. ბიჭო, კარგი, ვიღაც მომდევს ავტო ავარიაში, აი, არ ვიცი, ნებისმიერ რაღაც ნახე, ვინმეს გაქვთ ახლა რამე მიშო ბოდიში, ვინმეს გაქვთ ამაზე რამე ისეთი ცოდნა, რომლითაც ახლა მეწინააღმდეგებით? ნახე, მაგალითები მომწონს არგუმენტირებობა. არსებობს ზოგადად გლოვის პერიოდი არსებობს რა. მინუ ვაფშე ვერ გეწინააღმდეგები. მე და შენ რა შეყვარებული და გითხარი და დაგშორდი ახლა. შენ იმ წამსვე დანებდი და გაიარე? ხო, მაგას ვამ. ხო, მივიღე რეალობა. ეგ არის მიმღებლობა. შენ ფიქრობ ესე იგი რომ არსებობენ ადამიანები, ვისაც ეგ შეუძლიათ. კი. მაგას ვამ. მართლა უყვარდათ ის? კი. ერთ წამში გაატარა ეგ? კი, ოღონ ნახე აქ მაგის ამჭერა რა. დიდი ხანი, ნახე რა, დიდი ხანი. ნახე, დიდი ხანი ვლაპარაკობდით მაგაზე, რა არის მიმღებლობის მდგომარეობა რა, რომ თავიდან სხვანაირად მუშაობს რა, აუქნა ამდენ ხანში ხდება. ეგრევე რეალობა არის ეხლა მოვლენა ხდება, აი ეს არის მოვლენა. მე ვიპასანა სხვა არაფერი ფილოსოფია არ არის. ხო და ნახე, ხოლმე დაგშორდიო. და ერთი საცნე რომ მიიღო და ოკეია. მაგრამ პრობლემა ის კი არ არის რომ რაღაც. ახლა მაგას გეკითხები. პრობლემაზე კი არ ვლაპარაკობ. ახლა მიმღებლობაა რაღაც ამბავი. ეგრე შეიძლება ერთ წელში მიიღო, ხო? ანუ ერაზოს ვერ მიიღო, ან 10 წელს მიიღო. და შეჩემო ეს დრო ჭირდება. ზუსტად ეგ მესმის. შენ ეგრევე ვერ დალებდი მაგას. მესმის. ოღონ ეს მეუნება რომ არ არსებობს. არა, ეს მე ბიჭო. ნახე, მე ერთი პერიოდი ჭირდება. ერთი წამი. ჩვეულებრივია. ნახე, ეს მეუნება რომ ჩვეულებრივია, ძალიან ადამიანურია, ნახე რა, ძალიან ადამიანურია, ძალიან ჩვეულებრივია. ზოგს 1 წელი, ზოგს 2 წელი, მე მქონია მაგალითად ბევრი წელი ჩემ თავზე. ბევრი წელი უკვე ოკეი არ არის. ხო და ნახე, რითიან სხვავებ, ვინ სად არის მაგას, აი რატო არ არის ოკეი. მაშინ ეგრევე რატო არ არის ოკეი. ანუ შენ იცი რას ამბობ, რომ არ არსებობს ეგ და მე გეუბნები რომ ეგ მდგომარეობა არსებობს. არა, ნახე, აი ეს ეუბნება რომ დრო ჭირდებაო, ოღონ არ არსებობს რომ ეგრევე დანებდეო და ეგრევე მიიღო. მაგრამ ეგრე იქნება რა, არ არსებობს. ხო, არის რა, ფიზიოლოგიურად არის, ნო, არა. გასაგებია, მესმის რაც ამბობ. მეც ვიგებ რასაც ამბობ. ნახე, მაგრამ გეუბნები მაგალითები რაღაცებზე გამოყვაბოდი, აი ტრიგერებზე და რაღაცებზე გამოყვაბოდი, მაგრამ ამაზე არ მოყვები. ხვდები რასაც ამბობ ზუსტად და ძირითადად მაშინ ამიხსენ რატო არ შეიძლება. აი მე I don't know, it just just not. გეუბნები რა. რამდენად flow-ი ხარ, რამდენად აწყოში ხარ და ამ წყოში. ხო. Here now. შენ მაშინ რაღაც მიჯაჭვოლობები გაქვს. ანუ შენ ამ ურთიერთობაში თუ თვლი რომ რაღაცნაირად ეს ადამიანი არ ვიცი რა, აი გეშინია იმის დაკარგვის, აი ამ პროცესშივე ხდება ეგ რა, გეშინია მისი დაკარგვის, გეშინია არ მოკვდეს, გეშინია რამე არ მოვიდეს, შენ ვერ იღებ საბოლოოდ რაღაც შენ დიდ ძირეულო რაღაცას, რაც არის შენი არსება, როგორიც ხარ, ის რომ ურთიერთობები ინგრევა, ის რომ მომოკვდავი ხარ, ის რომ შეიძლება ნებისმიერ წამს მოკვდეთ ადამიანები რა. ვერ იღებ მაგას. ანუ იმ სტეიჯში ხარ, სადაც შეიძლება ნაკლებ რეზისტენტული იყო, მაგრამ საბოლოოდ ვერ იღებ მაგას, შენ ვინც ხარ. არის დავარისერჩებ რა შეიძლება მოვიპოვო. რაც გინდა და აი იმდენად დარწმუნებულიო. ბისმიერი რაღაცა, კაროჩე, ნებისმიერ არა, ურთიერთობაზე რა ხან არის ბაზარი. რომ მართლა უყვარს ვიღაცა. მართლა გეყვარება მერეც შეჩემა. ნახე. ანუ მერეც გიყვარს. გავიგე შეჩემა, რომ ეგრევე იმ წამსვე, ანუ იქაო დაგშორდი და იზე всё რა, არა გონდა იმ საღამომდე ის ერთი ღამე მაინც ყლეურად როგორ არ ძინავს იმ ვიღაცას. მაგის დედას შევეცი რა. ბიჭო, ოღონ ეხა შენ რასაც ამბობ, ეგ არის მიშო, რომელსაც ეგ არის არა როგორ დავკი. ოღონ შენთვის, როგორ შენთვის. სოციალური ადამიანი, რომელიც რაღაც კულტურაში
რაღაც კულტურაში გაიზარდა სოციალური ადამიანი, რომელიც რაღაც კულტურაში გაიზარდა, რაღაც გაგება, რაღაც ადამიანობა, რაღაც კაცობა, რაღაც იდეის ქვეშ მოაქცია და ცხოვრობ მაგით. ხო? და შენთვის კი, ხო, ოკეია, მაგრამ მე ვამბობ, რომ ნახე რა, მე უფრო ანატომიურად ვამბობ. ჩვენ რეალურად გვაქვს იმის პოტენციალი, რომ რაღაც ნებისმიერ მოვლენად მე უფრო ჩვენ უფრო ანატომიურად ვამბობ რა, ანუ არ არსებობს ანატომიურად ისეთი სხეული, ვინც ეგეთ ინფორმაციას ერთ წამში გადაამუშავებს იმის ცხოველები ცხოვრიან, ეხლა გამახსენე კაცი ცხოველი და დედა მოეთხნება შეჭრება აი შენ კარებთან ახლა გაჭხევეს მაგათ ხომ ასეთი კომპლექსური ფიქრის რაღაც არ აქვს და რაღაც ფრინველებიც არიან რომელიც რაღაც ეგ ან გლოუბს რაღაც ხო მე მგონი მე აღარ ყავს რაღაც ხო რაღაცა ანუ აი რაც არ უნდა მითხრათ ახლა რა ვიცი ცდებით სამივე და მე ვარ მართალი მართლა გეუბნებით რა რაც არ უნდა მითხრათ იმიტომ ვერც ერთი არგუმენტი ვერ მომიტანეთ გარდა იმისა რომ რაღაც იდეები არსებობს რომელიც ეს უფრო კაია შეიძლება 8 მილიარდი ადამიანი არსებობდეს ახლა და 7 მილიარდი დაიტანჯოს ერთი დღე, ორი დღე მინიმუმ, ერთი კვირა, 10 კვირა, მაგრამ ადამიანები არსებობენ დღეს და გამოუცდიათ ადამიანებს და მეც გამომიცდია მას შორის, რომ ეგრევე დანებება ნებისმიერ მოვლენაზე, ნებისმიერ აქტზე. მეც გამომიცდია ნებისმიერ მოვლენაზე, მაგრამ რაღაცას უბრალოდ არ მუშაობს. ნებისმიერ მოვლენაზე, ნებისმიერ აქტზე, უბრალოდ მოდის ინფორმაცია, იღებ ამ ინფორმაციას და ვსო, მორჩა. დამთავრდა. ეგრეა. ეგ არის რეალობა. რეალობის მიღება. ჩემი ექსპერიენსია ეგეთი იყო, რომ თუ მეთქი ვსო დაუნებდი თუ რაღაც, მალე გათავდება და რაღაც აი 1 საათში მოხმარდებს რაღაც. ერთი წამს ვერ ამბობ რაღაცნაირად, რაშიც არ გეთანხმები რა. აი რაც თქვი რომ მაგალითად რომ აი ის თქვი რომ აი სრულად დანებებული ვეწექიო რა. ხო და ეგ ვერ გავიგე კარგად რა. აი დანებებული უკვე თუ რაღაც არის, რაც წინააღმდეგობაშია, იმასთან რაც არის, რაც რეალობა. ანუ რეალობა ხო არის ის, რომ დაგშორდა ვიღაც თქვათ რა. დაგშორდა ვიღაც, მიიღე რეალობა, უпростоად გაიგე ეს რეალობა და ხარ ეს შეგრძნება არის უკვე წინააღმდეგობა. უკვე რაღაც შებოჭილობა, უკვე რაღაც დაძაბულობა. ემოცია, წინააღმდეგობა. რა მნიშვნელობა აქვს რა, რაც არის, კივილი, ტანჯვა, სევდა, არ ვიცი, გულის რაღაც რა, ხო არის უკვე. არის. ანუ თვითონ როგორ ხარ დანებებული? შეიძლება დანებებული იყო, ანუ აბსოლუტურად არა წინააღმდეგობაში იყო, არა რეზისტენსში იყო, რასაც გრძნობ იმასთან, მაგრამ მაინც გრძნობდე. მე ვლაპარაკობ მხოლოდ ტანჯვაზე და ემოციაში გაჭედილობაზე. ანუ აი ეგ ვთქვით რა რეალურად წევან რომ არ შეიძლება. ნუ ჩემი გაგებით და ჩემი დაკვირვებით და ჩემი გამოსვლით არ შეიძლება, იმიტომ რომ სხვადასხვა რამეა რა ხვდები, ანუ ეს არის და ის არის. ნამდვილი, ანუ თუ მიმღებლობა არის, მიუღებლობა იქ არ არის. მიმღებლობა სადაც არის ხო? რა სამბობდი მანამდე სანამ მე ტოქსიკურობაც ხო ბევრი ფორმი შეიძლება გამოვლინდეს რა საბოლოოდ არის манипуляция შენი სურვილების გამო. რომ ამ ადამიანზე ისეთი ზეგავლენა მოხდინო საბოლოოდ რომ მიიღო ის რაც ჭირდება შენ. იქნება ეს რაღაცის ართქმა ან რაღაცის თქმა სხვანაირად თქმა ან რაღაც ან თავის შეცოდება ან ძალიან მექანიკური შეიძლება იყოს ეს. არის ცნობილი ძირითადად. თან მან ყველაზე რთული რაც არის ალბათ არის ის რომ ადამიანებს მართლა ჯერათ მაგის რა ვერ ხვდებიან რომ ეხა აი შეუძლია რომ ადამიანი მართლა ცუდად იყოს იმის გამო რომ იმანიპულიროს უფრო ორგანიზმი რა ხვდები? კი, ან ფიქრებიც ეგრე მოგდის, ის კი არ მოგდის რომ ამას ეხა მე იმიტომ ვაკეთებ რომ ეს ისე მოხდეს, просто პირდაპირ ეგ შედეგი გაქვს. ძალიან ბლაინდ, ანუ არაცნობიერია რა ეგ და ძალიან მაგიტოა ძალიან რთული გასაგები რა, ერთი ის რომ რთული გასაგები ანუ მისახვედრები შესამჩნევი ხო
რომ რაღაც შენზე ზეგავლენის გამო მართლაც სუდად და მომაკვდავი შეიძლება ნახო ადამიანი რა. რაღაც ძალიან სუდ იმაში და მე აი ნახე მართლა ამით გაიახე რა. თქვა სიყვარული რა ის არის რა და მაგის გამო დაბრუნდე ურთიერთობაში და მე ეგრევე როგორც კი ბრუნდები ისე ყველაფერი უბრუნდება თავის ტოქსიკურ ადგილს რა და იწყება იგივე პატერნი. მე ისე და მაგას ვერ აღწევ თავს. და რაც უფრო მძაფრია დაშორების სურვილი, მით უფრო მძაფრია манипуляციის ლეველი. ხო და რა უნდა ქნას ადამიანმა თუ ტოქსიკურ ურთიერთობაში? ან როგორ მიხვდეს ალბათ უფრო რა ტოქსიკურ ურთიერთობაში? წარმოდგენა არ მაქვს როგორ უნდა მიხვდეს რა. ანუ რაღაც კონკრეტი ეხლა ანუ ეგრე ჩემთვის ეგრე არ არის რა, რომ რაღაც ეხლა ანუ მე მგონია რომ პირველი ისე ყოველთვის ვამბობ რომ ნება თუ არ გაქვს ადამიანს შენი თავის შეცნობის და შენი თავის კვლევის არ გეშველება არაფერი რა, ანუ შანსი არ არის. ვერ იზავ ვერაფერს, ვერს გექნება ეს კარგი ურთიერთობა. ვერ იზავ რა არც, ხო თუ არ. ანუ ვერ გექნება კარგი ურთიერთობა, არ გეცოდინება შენი თავი, ვერ გეყვარება, ვერ მიაღწევ წარმატებას. წარმატებაში რა ვგულისხმობთ, მაგაც ძალიან მნიშვნელოვანია. მოკლედ, ნება არის ყველაზე პირველი. შენ გქონდეს სურვილი და ნება, რომ შეცვალო არაფერი შეცვალო რა მოკლედ რა. შეიცნო შენი თავი. რატო? რატო? გარეთ მაკედან მოდის შენ თავში რაღაცებს შევი, მე გარეთ სამყაროც იცვლება რა და ურთიერთობებიც იცვლება და ყველაფერი იცვლება. ხო. ეგრეა, მაგრამ პირველი არის ნება. ნება თუ გაქვს, აი ეს დაუკებელი ნება და თუ მიხვალ ადამიანი იქამდე რომ კონდეს ნება, აუცილებლად იპოვე გზას და ხერხს. როგორ გაიგო შენ თავზე უფრო მეტი, ვიდრე ახლა იცი, როგორ გაიგო, როგორ განთავისუფლდე, რა არის შენთვის არასაჭირო და რა საჭირო. რისგან განთავისუფლდე, რა მიიღო ისე როგორც არის. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც რა. და ასევე ხო აი ეს არის რა კიდე რა, ანუ აი მაგალითად ყველას ვერ განკურნავს ესე რომ ვთქვა, ყველას გაიდი ვერ იქნება რა. და აი ვინც მასწავლებელია ვთქვა, ან ეს მენტორობას უწევს, ან რამე გაიცაკეთებს, მაგათი პასუხისმგებლობას არის, რომ არ ყველას არ ჩაკიდონ ხელი და სწორად გვესმოდეს. სად წავიყვანოთ რა და საერთოდ უნდა წავიყვანოთ თუ არ უნდა წავიყვანოთ სადმე ადამიანები. ხო, ამიტომ სარკე. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ეგოდან არ იყოს ეგ რა. მე მაგალითად მქონია ეგეთი რაღაც რა, რომ თავიდანაც მქონდა. ყველას ხო, ოღონ ეგ მარტო ჩემ თავზე იყო, რომ მე მინდოდა რაღაც კარგი მასწავლებელი ან რაღაც ყოფილიყავი ან რაღაც ჰილერი ან რაღაც ეგეთი რა. რომ აი მარტო ჩემ თავზე ხდებოდა, რომ ჩემი რაღაც დამაგისებდა, ხო. ვარ მეხუთი რომ ნო. ხო და ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ოღონდ თამაშობ просто არასწორებს რა. არასწორებს უბრალოდ არ არის შენი რა. ყველას ფსიქოლოგიური კონტროლ არ არის შენი არასწორებს არის. ყველას კურნელი მამიდა, ყველას მამიდა ვერ იქნება. ძალიან საფრთხელოს არის და მნიშვნელოვანია. რა შვებით რატო უშვებით ადამიანებს. ხო, მე დავასრულეთ რა. ესე როგორც დავიწყოთ ეს პარდავს. ნაუნთავად.